მეგობრებო, რამოდენიმე თხოვნის გათვალისწინებით წარმოგიდგენთ ფიქსირებულ დანებზე დღევანდელ ვიდეოს. Არ მახსოვს ვიღაც შემეკითხა, რატომ არ მოგწონს ფიქსირებული დანები, რას ქვია არ მოგწონს, მე ძალიან მიყვარს ფიქსები, დიდი ფანი ვარ ფიქსების, უბრალოდ აქამდე ასე ვთქვათ, რადგან ქართული ვიდეოები არ იყო ინტერნეტ სივრცეში ბევრი საკეთს დანებზე და ნორმალურ საკეთს დანებზე, მე არა მაქვს ისნის ბაზრობაზე 5-10 ლარა ჩინური ნაგავი მხედველობაში, ამიტომ საკმაოდ საინტერესო აღმოჩნდა ბევრისთვის და დიდი მადლობელი ვარ ყველასთვის, ვინც ადევნებს თვალს. და ეხლა ასე ვთქვათ, ჩემი უსაყვარლესი ფიქსები, ფიქსები, რომლის გარეშეც მე ასე ვთქვათ, სიცოცხლე არ შემიძლია, ან ტყეში არ წავალ, ან მთაში არავალ, ასე ვთქვათ. როდესაც მე სალაშქროდ მივდივარ, ან მთაში ავდივარ, ან სანადიროდ, ნუ სხვადასხვა ისენია, დატვირთვა აქვს ამას, ამიტომ განსხვავდება რომელ დანას წავიღ. მაგალითად, სალაშქროდ ჯიბეზე შეიძლება მქონდეს 10-11 სანტიმეტრის ფოლადი, ან ცოტა უფრო გრძელი 14 სანტიმეტრიანი ფოლადი მჭირდებოდეს, მაგრამ და ამასთან ერთად მეორე ცოტა უფრო გრძელი, თქვა თითქმის 20 სანტიმეტრიანი ფოლადის ფიქსი, რომლითაც შემიძლია ვჩეხო და უფრო ძიმე სამუშაო გავაკეთო. მთაში, როდესაც მოძრაობ, როდესაც ადიხარ მთაში, იქ უკვე სიტუაცია იცვლება და ყოველ გრამს, ყოველ წონას, რა გიდევს ჩანთაში, უკვე დიდი მნიშვნელობა აქვს. ამიტომ უკვე თუ მთაში მივდივარ და წონა მინდა დავაგდო, უკვე ისე დანის მოდელები, ისე დანაზე უნდა გავამახვილო ყურადღება, რომ მინიმალური წონა იყოს და 200 გრამს არ გადაამეტოს. ამიტომ ასე ვთქვათ, ყველა დანას თავისი ფუნქცია აქვს, თავისი მისია, ზოგი უფრო მულტიფუნქციურია. მე ძალიან დიდი გულშემატკივარი და ფანი ვარ ამერიკული დანების. მე ვფიქრობ, ამერიკის შეერთებული შტატები აწარმოებს საუკეთესო დანებს, საუკეთესო იარაღს, საუკეთესო ძირითადად, ზოგადად საუკეთესო დანებსა და იარაღს, კი ცივი აიღე, კი ცეცხლსასროლი იარაღი, მე ვფიქრობ ხარისხი საუკეთესო. და აი დავიწყე ბარკრივერით. ეს ისტორიული კომპანია ბარკრივერი, ერთ-ერთი ჩემი უსაყვარლესი მოდელი, ტოპ რიკონი, რომელიც აღარ გამოდის და უკვე ძალიან დიდი მოთხოვნილება კოლექციონერებს შორის. ასეთი კი გიგანტური ჩანს ხელში, მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ, ეს 19 სანტიმეტრის ფოლადი, ეს მთლიანი სიგრძე 33 სანტიმეტრი და თითქმის 5 მმ სისქის დანა, ეს იწონის 383 გრამს. საკმაოდ მჩატე არის და ნამდვილად კარგი არის ესეთი საჩე დასაჩეხი, თქვა ხე ხის დაჩეხვა და ნებისმიერი მაგდაგვარი სამუშაოსთვის გამოდგება. იგივე შემიძლია ვთქვა ბრავო ორ მოდელს. ბრავო ორ მოდელიც და ფოლადის სიგრძე 18 სანტიმეტრი, მთლიანი 31, ოღონდ სისქე აქ ჩვენ გვაქვს 5.5 მმ და წონა უფრო მეტი ამაზე, 411 გრამი. თქვენ წარმოიდგინეთ, ეს დანა 411 გრამია, ხოლო ეს 383. საკმაოდ სქელია და მე ვფიქრობ საჩეხი საქმისთვისაც გამოდგება ეს. ტაქტიკურათაც საკმაოდ კარგი დანა, მულტიფუნქციური დანებია ვიტყოდი. ფიქსირებული დანა უკვე ისეთი ხელსაწყოა, რომ აქ უკვე შენი პირადი მოწონება, გემოვნება ზოგს შეიძლება, ზომა არ აწყობდეს, ზოგს უფრო გრძელი. მე როდესაც ვთქვათ ლაშქრობაში მივდივარ, ერთი დანა უნდა მედოს დაახლოებით 11-12 სანტიმეტრის და მეორე რაღაც ამდაგვარი დამატებითი სამუშაოსთვის ვთქვათ. ბარკრივერი, ქოთერმასტერი, ესეც ეს ძალიან უნიკალური მოდელია, იმის გათვალისწინებით, რომ ვიჰიმეთ ნაივთან ერთად შექმნეს. იგივე სამივე სიგრძე 15.25 სანტიმეტრი ფოლადი, საერთო 27.4
სისქე 4.3 მმ და 310 გრამი. Populărului modelis, modelis taubaze, popularul modelis gamoșeknes, zdanaro, asetkat, tamavic, da, modelis, da, sakma o popularul oba moi povam, da, nam rato, helsik argat čdeba, zalien moher hebulia, da, park riveri. Asetkat istoriuli brendie. Ca erti fakti unda aghnishnot amas rom shekhedot ukanas qvelaze rtuli amdanaze, rogorc titon dizaynerma tkva iqo ai am khrakhnebis gaketeba, romelmats mteli instrumentebi sheuchamat da daumtruyat. Bradfordits zalyan kargi kompaniya magati gamotsrtobili poladi, me absoluturat vendobi. Park Riveris gamotsrtobil polads, Bradfordis, Rick Hinderers, Benchmade-i tu Dmitri Gaurishia izet, eseni tavis sakmis masterebi da specialistebi arian, unaklodanebi, Rick Hinderer ranch modelebi, esen poladis sigrdze guakak tsameti mteli 35 santimetri, tliani 26.7 და 307 გრამი 4.5 მმ ფოლადის სისქით. ერთი ფოლადია 3-ვე, ხოლო მეორე Rick Hinderer-ი იყენებს 01 tool steel. ესეც საკმაოდ კარგი ფოლადია, თუ სწორედ თუ კარგად არის ეს ფოლადი გამოწრთობილი, ამის რეზულტატები უნდა იყოს ძალიან ძალიან ახლოს 3-ვესთან. Ჩემი უსაყვარლესი სანადირო ინსტრუმენტი და ჩემი მლესავის ინფარქტი და თავის ტკივილი CPM RES 121 ფოლადი. Ძალიან მაგარი ფოლადი არის, ჩემი ერთადერთი, ჩემი პირველი და ერთადერთი CPM 121-ია და ძალიან მინდოდა იუნგერტის გამოწრთობილი ფოლადი დიმიტრი გავრიშის. Იმედია ერთდღეს ლესესთან დავტესტავთ ამას, ვნახავთ როგორ რეზულტატს დადებს. Da, ეს არის ჩვენი ასე ვთქვათ ზოგადი მიმოხილვა, თუ რომელიმე დანაზე გინდათ უფრო ვრცელი ვიდეო, გთხოვთ მოიწერეთ და შემდეგ უფრო დეტალურ ვიდეოს მოვამზადებთ მოწერილ მოდელზე. Დიდი მადლობა.